მოგესალმებით, კიდევ ერთი თემა, რასაც მინდა შევეხო, ეს არის შესავალი ნაწილის ისეთი ქვეპუნქტი, როგორიც არის სამეცნიერო ნაშრომის თეორიული და პრაქტიკული მნიშვნელობა. ხშირად უჭირთ ხოლმე სტუდენტებს ამ ქვეპუნქტის ფორმულირება და ეხლა კონკრეტული მაგალითების შუქზე განმარტავ იმას, თუ რას ნიშნავს ნაშრომის სამეცნიერო და პრაქტიკული მნიშვნელობა. ეს ქვეპუნქტი სამეცნიერო და პრაქტიკული, სამეცნიერო და თეორიული და პრაქტიკული მნიშვნელობა, ანუ სამეცნიერო გულისხმობს თეორიულ მნიშვნელობას, ხოლო პრაქტიკული მნიშვნელობა გულისხმობს იმას, რა გამოყენება იქნება, რა გამოყენება ექნება კონკრეტულ ნაშრომს პრაქტიკაში. ანუ რაში გამოიყენებენ და როგორ გამოიყენებენ პრაქტიკოსები თქვენს სამეცნიერო ნაშრომს. ეს ორი ასპექტი თავსდება როგორც სამეცნიერო, ასევე პრაქტიკული მნიშვნელობა ნაშრომის თავსდება ერთ ქვეპუნქტში, შესავლის ერთ ქვეპუნქტში. მე არ შემხვედრია ეგეთი შემთხვევა, როდესაც ისინი ერთმანეთისგან შესავალში გამიჯნულია, ამიტომ ეს გაითვალისწინეთ. და შესაძლებელია, რომ ეს პუნქტი იყოს სავალდებულო, ზოგადად არის ხოლმე სავალდებულო, მაგრამ ნუ ეს არ არის ისეთი ტიპის ქვეპუნქტი, როგორიც მაგალითად კვლევის აქტუალობა, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში არის სავალდებულო კომპონენტი შესავალი ნაწილის. ამიტომ კიდევ ერთხელ გადავლეთ თვალი თქვენი, ასე ვთქვათ, ნაშრომის დებულებას. დებულება, როგორც უკვე გითხარით, ეს არის ნაშრომის შესრულების აკადემიური სტანდარტების ამსახველი დოკუმენტი. გადაამოწმეთ შესავლის სტრუქტურა, ეცადეთ, რომ კონკრეტულად გაყვეთ შესავლის სტრუქტურას, არ გადახდეთ ერთი პუნქტიდან მეორეზე, გაყევით იმ თანმიმდევრობით, რომელიც არის აღწერილი დებულებაში. ზოგ შემთხვევაში ეს დებულება ცალკე დოკუმენტის სახით არის მოცემული და ზოგ შემთხვევაში სილაბუსში არის თვითონ ინტეგრირებული, მაგრამ ძირითადად 10-დან 8-9 შემთხვევაში ცალკე დოკუმენტის სახით არსებობს. ეხლა რა განსხვავება არის ნაშრომის თეორიულ, ანუ სამეცნიერო მნიშვნელობასა და პრაქტიკულ მნიშვნელობას შორის, ხო? სამეცნიერო მნიშვნელობაში თქვენ უნდა ჩაწეროთ, რომ როგორ დაეხმარება იგი კვლევა-ძიებას, რა სამეცნიერო ღირებულება ექნება მას და ვის დაეხმარება, ხო? ანუ ვისთვის იქნება გამოსადეგი. როგორც წესი, ამსეთ შემთხვევაში იწერება ხოლმე შაბლონური ფრაზები, რომლებიც პრინციპში ამ ქვეპუნქტთან მიმართებაში, რომ იცოდეთ, არის გამოსადეგი. არ არის ეს ისეთი ქვეპუნქტი, რომ ახლა რაღაცა ძალიან კონკრეტული მაგალითები დაჭირდეს. თეორიულ, ანუ სამეცნიერო მნიშვნელობაში თეორიული ან სამეცნიერო ღირებულება, ასევე შეიძლება ეს ტერმინი იქნას გამოყენებული შესავალში. იწერება, რომ იგი გამოსადეგი იქნება, ვთქვათ, კონკრეტული სფეროს მკვლევარებისთვის, ვთქვათ, თუ პოლიტიკის სფეროში აკეთებთ, მაშინ პოლიტიკის სფეროს მკვლევარებისთვის, სტუდენტებისთვის, რომლებსაც შეუძლიათ, რომ გაირმავონ ცოდნა აღნიშნული მიმართულებით და შემდგომში აწარმოონ სამეცნიერო კვლევები და გამოიყენონ ის სამეცნიერო დასკვნები, მსჯელობები და მიგნებები და ასევე რეკომენდაციები, რომლებიც განისაზღვრება თქვენი სამეცნიერო ნაშრომის შედეგად, ანუ თქვენი კვლევის შედეგად. ეხლა თეორიული მნიშვნელობა კიდევ აი რა შეიძლება იყოს, ხო? მაგალითისთვის შეგიძლიათ მიუთითოთ, რომ გაუმარტივებს კვლევის პროცესს, რადგან ნაშრომში უკვე არის გარკვეული მსჯელობები, რაღაცა მიგნებები და აღმოჩენები, რეკომენდაციები და ამ, ასე ვთქვათ, კვლევაზე დაყრდნობით მათ შეუძლიათ, რომ გაამარტივონ საკუთარი კვლევის პროცესი. კიდევ რა შეგიძლიათ, რომ დაწეროთ? შეგიძლიათ დაწეროთ ამ ქვეპუნქტში, რომ თეორიული მნიშვნელობა ასევე ექნება იმ კუთხით, რომ იგი შეიძლება შემდგომში გამოიცეს როგორც სტატია მაგალითისთვის და ვთქვათ, ხელმისაწვდომი გახდეს ფართო მასებისათვის. ან თქვათ თუ წერთ დისერტაციას, მაშინ ნუ შეგიძლიათ მიუთითოთ, რომ შეგიძლიათ გამოსცეთ თქვათ მონოგრაფიის ან წიგნის სახით და ეს იქნება წყარო, რომელზე დაყრდნობითაც თქვათ შემდგომში მიიღებენ ადამიანები გარკვეულ ცოდნას. ანუ თუ ძალიან ასე ვთქვათ მოცულობით ნაშრომს წერთ, ზოგადად ეს უფრო ხდება სადისერტაციო ნაშრომების შემთხვევაში, შესავლის ამ პუნქტში იწერება შემდეგი სახის ტექსტი, დაახლოებით რომ გითხრათ, რომ ეს ნაშრომი შესაძლებელია გახდეს შემდგომში ღირებული სამეცნიერო წყარო კონკრეტული სფეროს კვლევით დაინტერესებული პირებისათვის, ხო? მაგალითისთვის წარმოვიდგინეთ, რომ ადამიანმა აწარმოა კვლევა ყარაბაღის ომის გამომწვევი მიზეზების და შედეგების შესახებ, რაც დღეს უკვე პრინციპში არ არის აქტუალური, მაგრამ დაუშვათ მაგალითად მოვიყვანოთ, ხო, და თეორიულ ასე ვთქვათ მნიშვნელობაში ის ჩაწერს, რომ ეს არის კიდევ ერთი ახალი სამეცნიერო წყარო, იგი ამოავსებს არსებულ სიცარიელეს ამ კონკრეტული მიმართულებით. ზოგადად რომ იცოდეთ ახლა ქართული სამეცნიერო ნაშრომები ყველა მიმართულებით ძალიან დეფიციტურია, ანუ არც ერთ სფეროს არ აქვს ისეთი ვითარება, რომ მაინცა და მაინც ასე ვთქვათ სამეცნიერო წყაროებით იყოს განებივრებული, არც ვთქვათ პოლიტიკას, არც ვთქვათ ეკონომიკის მიმართულებით და არც სამართლის მიმართულებით და არც სხვა მიმართულებებით, მაგალითად საჯარო მმართველობა, არ ვართ განებივრებული სამეცნიერო წყაროებით, ხო? პრაქტიკული მნიშვნელობა რა არის? აი პრაქტიკულ მნიშვნელობაში რა უნდა ჩაწეროთ? პრაქტიკულ მნიშვნელობაში უნდა ჩაწეროთ, რომ ის რეკომენდაციები, რომელსაც განსაზღვრავთ, დაეხმარება საჯარო უწყებებს ან ვთქვათ კერძო ორგანიზაციებს იმისათვის, რომ გააუმჯობესონ საკუთარი ვთქვათ ფუნქციონირება, გაუმარტივდეთ მათ ამოცანების და მიზნების მიღწევა. მაგალითს მოვიყვან, თუ თქვენ აწარმოებთ კვლევას მაგალითად სოციალური სერვისების მიწოდებასთან დაკავშირებული პრობლემების კუთხით, კონკრეტული მუნიციპალიტეტის მაგალითზე, ხო? ავიღოთ მაგალითად ლანჩხუთის მუნიციპალიტეტი, ხო? შშმ პირებისათვის სოციალური სერვისების მიწოდებასთან დაკავშირებული პრობლემები ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მაგალითზე, ხო? ამ შემთხვევაში თქვენ ჩაწერთ, რომ ეს დაეხმარება, თქვათ, კონკრეტული მუნიციპალურ ორგანოებს, განსაკუთრებით მუნიციპალიტეტის აღმასრულებელ ორგანოს მერიას, იმისათვის, რათა უფრო გააუმჯობესოს კონკრეტული მოწყვლადი, ასე ვთქვათ, სოციალური ჯგუფისათვის სოციალური სერვისების მიწოდების პროცესი. აი კონკრეტული მაგალითი, კიდევ ერთი მაგალითი დავასახელოთ მაგალითისათვის, თუ თქვენ წერთ მაგალითისათვის, ასე ვთქვათ, სადიპლომო ნაშრომს ეკონომიკაში, ხო? და ვთქვათ, თქვენი ნაშრომის სათაური არის პროგრესული დაბეგვრის მეთოდი ევროკავშირის რომელიღაცა კონკრეტული ქვეყნის მაგალითზე. მაგალითად სიტყვაზე ავიღოთ ესტონეთი, არ ვიცი ესტონეთში მოქმედებს თუ არა ეს პროგრესული დაბეგვრის მეთოდი, ნუ თქვენ დაწერთ, რომ ეს წინამდებარე ნაშრომი გაუადვილებს მაგალითად საჯარო უწყებებს იმ ასე ვთქვათ იმის შეფასებას არის თუ არა მიზანშეწონილი ვთქვათ საქართველოში კონკრეტული დაბეგვრის მეთოდის ამოქმედება და რა შესაძლო შედეგები შეიძლება მოჰყვეს მას, ხო? აი ეს არის ძირითადად ის, რაც შეიძლება ჩაიწეროს სამეცნიერო ნაშრომის პრაქტიკულ ღირებულებაში. ხო, ანუ წადით იმ ლოგიკით, რომ ვთქვათ, რა პრაქტიკული და ასე ვთქვათ, სარგებელი ექნება ნაშრომს, ხო, ანუ რას მისცემს იგი, თუ ბიზნესში ატარებთ ძირითადად ეს ტარდება მაგალითად კონკრეტული ორგანიზაციებთან მიმართებით და ამ შემთხვევაში რეკომენდაციები მიმართულია კონკრეტულ ბიზნეს ორგანიზაციებთან მიმართებაში. ხოლო თუ თქვათ საჯარო მმართველობაში ატარებთ ნაშრომს, მაშინ რაღაც კონკრეტული საჯარო უწყებებისთვის, საჯარო უფლებამოსილების განმახორციელებელი უწყებებისთვის იქნება გამოსადეგი თქვენი ნაშრომი. აი ეს არის ის, რაც დღეს მინდოდა მეთქვა. ზოგადად კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ამ პუნქტის ფორმულირება საკმაოდ უჭერთ ხოლმე სტუდენტებს. მათ შორის, სხვათა შორის სადოქტორო სწავლების საფეხურზეც და ამის მიზეზი ის არის, რომ არ აქვთ მკაფიო წარმოდგენა ამ ქვეპუნქტის შინაარსთან დაკავშირებით. იმედია, რომ გამოსადეგი ინფორმაცია მოგაწოდეთ, დასვით შეკითხვები. შემდგომში კიდევ დავამატებ პატარ-პატარა ვიდეოებს, სადაც იქნება სასარგებლო ინფორმაცია სამეცნიერო კვლევა-ძიების პროცესთან დაკავშირებით, იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა განსაზღვროთ თქვენი კვლევის საგანი, როგორ აწარმოოთ კვლევა და ასე შემდეგ და იმედია, რომ გამოსადეგი ინფორმაცია იქნება ეს ყველაფერი თქვენთვის და გამოგადგებათ თქვენს საქმიანობაში. წარმატებები მომავალ შეხვედრამდე.